26 სექტემბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფალს მოიხსენიებს. დღეს წმინდანის მოწამებრივი აღსასრულიდან 400 წელი გავიდა. ამ თარიღთან დაკავშირებით ალავერდის წმინდა გიორგის სახელობის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღევლინა. ტაძარში დაბრძანებული იყო წმინდა ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი და მრევლს მასთან მიახლების შესაძლებლობა მიეცა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავრებმა მრევლი დალოცეს და ქადაგებით მიმართეს. სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა ჩვენთან არს ღმერთ. ქრისტეს მიერ საყვარელნო მეუფენო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, განსაკუთრებულია დღევანდელი დღე ალავერდის დიდებული ტაძრისთვის, რომელიც ბრძანდება ძველი ჩვენი ღირსისა და ღმერთშემოსილისა მამისა იოსებ ალავერდელის სიწმინდეებისა და დიდმოწამისა დედოფლისა ქეთევანისა. განსაკუთრებულია ეს დღე ეპარქიისთვის და სრულიად საქართველოსთვის და უფრო მეტიც მთელი ქრისტიანული სამყაროსათვის, რადგანაც დღეს შესრულდა 400 წელი დიდმოწამე დედოფალი ქეთევანის მოწამეობრივი აღსასრულიდან, რომელმაც არა მარტო შეძრა სრულიად საქართველო მრავალი ტანჯვისგან, მრავალი სისხლის ღვრისაგან, ძალდაკარგული, გააცოცხლა, განაახლა, გაამხნევა, ახალი მოწამეობრივი ღვაწლისთვის განამზადა ჩვენი ერი, არამედ მთელი ქრისტიანული სამყაროსათვის. მთელი ქრისტიანული სამყარო შეიძრა იმ დიდი მოწამეობის ამბის გაგებით, რომელიც იყო გამორჩეული თვით პირველი საუკუნის წმინდანთა შორის, ყველაზე დიდ მოწამეთა შორის უსასტიკესი წამება, რასაც არათუ გაუძლო დედოფალმა, არამედ ვერც კი შეძლეს მისი შეძრა, მისი სულისა იტანდა საოცარი მოთმინებით ყველაფერს და იმდენად აღშფოთდნენ ჯალათები, რომ ვერ იხილეს მისი ამ ტანჯვის შედეგად დაუძლურება, დაცემა ფიზიკური, თუნდაც სულიერი, რომ ბოლოს მრავალი სასტიკი ტანჯვის შემდეგ ჯალათმა დააღჩო დედოფალი, ვეღარ გაუძლო აი ამ საოცარ სიმტკიცეს და ასე აღესრულა იგი და მთელმა მსოფლიომ გაიგო ეს და მისი ნაწილები გავრცელდა არა მარტო ევროპაში, არამედ აზიაშიც, სადაც დღესაც მისი თაყვანისცემა აღესრულება. ჩვენთვის ეს თარიღი არის ახალი ძალის მომცემი. ქეთევან დედოფალი სულ უფრო და უფრო უბრუნდება მისი მადლი საქართველოს, სორეთ პატრიარქის დიდი ლოცვით ის ინდოეთში არსებული სიწმინდეები, რომელიც დაკარგული იყო, მოიძებნა. ამას წინ უძღოდა დიდი ლოცვა, ჩვენი დიდი მამულიშვილების მრავალი მოგზაურობა და ბოლოს მოხდა აღმოჩენა ამ წმინდა ნაწილებისა და 2017 წელს, როდესაც საქართველო ეკლესია და სრულიად ქართველი ერი აღნიშნავდა პატრიარქის აღსაყდრებიდან 45 წლის თავს, აი ამ წელს მისი წმინდა ნაწილები ჩამობრძანდა საქართველოში და საბოლოოდ დაუბრუნდა ეს სიწმინდეები, რომელიც მოშორებული იყო ჩვენი ქვეყნიდა. ერთადერთი ის სიწმინდე, რომელიც საკურთხეველის ქვეშ იყო, ის არ განშორებია საქართველოს. მაგრამ სიწმინდე, რომელსაც ჩვენ შეგვეძლო მივახლებოდით, ასეთი სიწმინდე არ ჰქონდა და აი დაგვიბრუნდა. დაგვიბრუნდა იმიტომ, რომ ერი დაუბრუნდა უფალს.
დაუბრუნდა დედა ეკლესიას, ჩვენი პატრიარქის დღეგრძელობით, წინამძღოლობით და ლოცვით ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი ათეისტური ხანა და მიუხედავად ამისა ჩვენი ერი ფეხზე დგება სულიერად, ეკლესია ძლიერდება და შევდივართ რა ბოლო ჟამის ეპოქაში, როდესაც სულ უფრო და უფრო იზრდება განდგომილება, ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ერი უბრუნდება ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ჩვენ მივდივართ დინების საწინააღმდეგოდ, ღვთის განდგომილების დინების საწინააღმდეგოდ, გადაადგილდება გემი საქართველოს ეკლესია და მისი წინამძღოლის პატრიარქის დღეგრძელობა. ლოცვა გჭირდება, უსუროთ მას დიდხან სიცოცხლე, შეავედროთ ქეთევან წამებულს, ჩვენი პატრიარქი, და შეავედროთ სრულიად საქართველო, რომ კვლავ გაცოცხლდეს ისევე როგორც გაცოცხლდა მე-17 საუკუნეში მისი ღვაწლით. დღეს მისი ღვაწლის გახსენებით კიდევ უნდა გაცოცხლდეს ჩვენი ჭეშმარიტი სარწმუნოება, რომ მთელი ერი ერთითა პირითა და ერთითა გულითა იყოს მადიდებელი ღვთისა. წინაამდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ გაუძლებთ იმ სულიერ ღვარცობს, რომელიც მთელ კაცობრიობას სულიერი წალეკვით, უღმერთობის სნეულებით და უღმერთობაში ჩაძირვით და დანთქმით ემუქრება. მაგრამ ჩვენ გწამს, რომ ქეთევან წამებულის მეოხებით და ჩვენი დიდი წინაპრების მეოხებით და ჩვენი პატრიარქის წინამძღოლობით, დღეგრძელობით და ლოცვით ერი გამთლიანდება და ჩვენ ფიქრობთ, ასეთია წმინდა სინოდის მღვდელმთავართა აზრი და მისი უწმინდესობის აზრი და ერის აზრი, რომ დღევანდელი დღიდან დაწყებული მომავალი წლის ბოლომდე განსაკუთრებით აღინიშნებოდეს ქეთევანის ღვაწლი, რომ გაცოცხლდეს ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს გულში ის დიდი მადლი, რომელიც მოიტანა მისმა მოწამეობამ, რომ კვლავ აღორძინდეს ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრება საქართველოში. კიდევ ერთხელ ქრისტეს მიერ საყვარელნო, ძმანო და დანო, გილოცავთ ამ დიდებულ დღეს ქეთევან წამებულის მეოხებით, ღმერთმა მოგვასწროს უახლოეს მომავალში გამთლიანებული დედა ეკლესიის წიაღში და გამწყინვებული ივერია, ღმერთმა დალოცოს ამ წმინდა სავანის მსახურნი, ამბა ალავერდელი მიტროპოლიტის დავითის დღეგრძელობით, წინამძღოლობით და ლოცვით, რომელიც იცავს ამ სიწმინდეებს და რომელიც ემსახურება ერთგულად ჩვენს დიდ წინაპრებს. იხარეთ და იდღეგრძელეთ მრავალსაწელსა მრავალჟამიერ. ჩვენთან არს ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისთვის. მადლობა იმისთვის, რომ შუამდგომელი ღვთის წინაშე ასეთი დიდი დიდმოწამე დედოფალი ქეთევანი არის ჩვენი ერის და ჩვენი ეკლესიის, ქვეყნის. 400 წელია, რაც ქეთევან წამებულის მაგალითი ამხნევებს არა მარტო ჩვენ ერს, არამედ მთელ სოფლიოს. და მისი მოწამეობა არის ნიშანი ოჯახის სიწმინდისათვის, როგორი თავდადება გმართებს დღეს და მომავალში. მოზარდითაობის დაცვისათვის, რომ არ გაიხსნან სულით და ხორცით, როგორი თავდადება გმართებს და ერთგულება ქრისტეს მცნებების. და რომ ანგარების სასთურმა ეშმაკმა არანაირად არ შეასინოს ადამიანი და სიტყვით გამოუთქმელი და აუწონავი სიკეთე სიმდიდრე არ გასვალოს წარმავალ სიმდიდრეზე. აკი დიდმოწამე ქეთევანის საგალობელიც ამბობს: ხორციელისა, პატივისა და გვირგვინის წილ დედოფალმა აერჩია უხსნელი, ზეცას გამზადებული საღვთო გვირგვინი. ეს არის მაგალითი თითოეული ჩვენთაგანისათვის. რო არა ქეთევანის მოწამეობა, არათუ მხოლოდ იმ საუკუნეში, მე-17-ში, იქნებოდა გაუსაზრისი ჩვენი ერისთვის შემდეგი დღეები, წლები, არამედ დღევანდელებისთვისაც კი ქეთევანის მოწამეობა არის ანდერძი, გაკვეთილი, თუ როგორი შემართებით გმართებს ორი რამ: სიყვარული და ერთგულება ღვთისა და სიყვარული და ერთგულება მოყვასისა.
ქეთევან დედოფალმა ეს შეძლო და დაგვიტოვა ჩვენს სამოქმედო გეგმად, გზამკვლევად, წინმავალ ცისკრის ვარსკვლავად, რომ ოჯახის სიწმინდისათვის, მომავალი თაობის კეთილზნეობისათვის, ქრისტესთვის სისხლის დათხევამდე გმართებს შრომა, ლოცვა და მუშაკობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მერთმა გაგახაროთ ორსავ სოფელში. ამინ. დიდი დღე არის, კურთხეული დღე არის. შევთხოვთ უფალ ღმერთს, რომ მრავალი და მრავალი ქეთევანის მსგავსი დაბადოს ქართველ ერში. მე ახლა ფიქრობდი და ჩვენ ყველანი ფიქრობთ, თორე ქეთევანის საოცარი მოღვაწეობა ღმერთმა არ ინება, თორე აი ეს შესაძლებელია ყოფილიყო მეჩეთი, ხოლო ჩვენი ხალხი უკვე მუსულმანი და შეიძლება ყოფილიყო კიდევაც გათათრებული. ისეთი დრო იყო, სასტიკი დრო იყო, რომ როცა შახაბაზე ოთხჯერ შემოესია კახეთს და ხალხის დიდი ნაწილი ეთნიკური წმენდით გადაასახლა სასტიკი რბევით სპარსეთში, ვინც დარჩა უკვე ფიქრობდა, რა ვქნათ, ცოლი ვყავს, ბავშვები ვყავს, თუ არ მივიღეთ მუსულმანობა, სულ ამოგხოცავენ, და უყურებდა ყველა ქეთევანს, როგორ მოიქცეოდა ქეთევანი. ამ დროს ქეთევანი იყო, მოგეხსენებათ, პატიმარი, 10 წელი ყავდა შახაბას დაპატიმრებული და ბრალს დებდა, რომ აი შენ, როცა მართავდი კახეთს, შენიყავე სრული ხელმწიფე, ჯარი შენგებარა და როცა შემოვიდა ჩემი ლაშქარი, შემოვიდა მშვიდობიანად, შემოვედი ჩვენ, გვინდოდა წაგვეყვანა, ასეთი იდეოლოგია ჰქონდათ, რომ თითქოს აქედან მიყავდა საცოლე, ქართლის მეფის ქალიშვილი უნდა წაეყვანა თავის ცოლად შახაბას და ამბობს, რომ აი მე შემოვედი ჩემი ლაშქრით, რომ წამეყვანა უბრალოდ ჩემი საცოლე, თქვენ დამხრთით და ჩემი ლაშქარი დახოცეთ. და ასე შემდგომ 1000 მიზეზი ჰქონდა და ითხოვდა პატიებას, რომ აი ქეთევანმა უნდა ეს აღიაროს თავისი შეცდომა, 10 წელი ელოდნენ და ხალხიც ელოდა ქეთევანს, აბა როგორ მოიქცევა ჩვენი დედოფალი, რომ ჩვენს მას მიუბაძოთ. აი ხშირად ამბობ ხოლმე, მემატიანი ამბობს ამ საუკუნის ამბავს, ასეთი სწორედ ამ საუკუნეში მოხდა, რომ მესხეთს ამახმადიანებდნენ. მესხეთი მოგახსენებათ, სხვა მხარეს არის დიდი ვრცელი ქვეყანა იყო, დიდი ძალზე და ამახმადიანებდნენ დიდებულებს, მაგრამ ცოლები რჩებოდნენ ქრისტიანები, ბავშვები ისევ ქრისტიანები იყვნენ, ამიტომ მთელი მესხეთი კვლავ ქრისტიანული იყო. მაგრამ შემოუთვალა ხონდქარმა ოსმალეთის სულთანმა როსტომ ფაშას მესხეთისას, რომ შენი ცოლიც, შენმა ცოლმაც უნდა მიიღოს მუსულმანობა. დამქალმა თქვა, რომ მე რო ახლა გავხდე მუსულმანი, ყველა დამცინებს, ყველა ქალი და ყველა რძალი მე დამცინებს. ამიტომაც მოდი ჯერ მათ მიიღონ მუსულმანობა ამ ქალებმა და ძლებმა, დიდებულების ცოლებმა, და მერე მე გავხდები მუსულმანიო. და მართლაც მესხეთის დიდებულების, დიდი ბევრი ძალზე დიდი თავადები, აზნაურები მიიღეს ქალებმა მუსულმანობა, ამ ქალმაც მიიღო ფაშას ცოლმა, ქართველები იყვნენ ესენ ყველანი, მუსულმანობა, და ხალხმაც მიბაძა, რაც გააკეთა დედოფალმა და ხელმწიფემ, ის გააკეთა მერე ხალხმა, მესხეთის გახდა მუსულმანი. ასე დაიკარგა მესხეთი და ასე უყურებდა ყველა ქეთევანს, თუ ქეთევანი მიიღებდა მუსულმანობას, ხალხიც მიიღებდა მუსულმანობას, ჩვენი ხალხიც მიიღებდა მუსულმანობას. მაგრამ ქეთევანის თავდადება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აი ვდგევართ აქ, ვადიდებთ უფალ ღმერთს ქართული ენით, ქართული დიდებით, კვლავ ვართ ჩვენი წინაპრების სწავლის და გზის ერთგული და შევთხოვთ უფალ ღმერთს, ღმერთმა გააძლიეროს ქართველი ერი, ღმერთმა გაამრავლოს ქართველი ერი და ღმერთმა ინებოს, რომ მრავალი და მრავალი ქეთევანის მსგავსი ხნე და თავდადებული მეომარი და მებრძოლი გაუზარდოს ქართველ ერს. ამენ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგორთხოთ. ამენ. წირვის დასრულების შემდეგ მრევლს დღესასწაული მიულოცა გორისა და ატენის მიტროპოლიტმა ანდრიამ. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, სენებას, წმინდისა, დიდმოწამისა, ქეთევან დედოფლისა. საოცარია ამ ადამიანის ცხოვრება, ძალზე ძიმე წამება და ტანჯვა გამოიარა მან და რაც მთავარია, მან მაგალითი მოგცა ქართველ ერს, რომ ვიყვეთ ერთგული ქრისტესი, ერთგული სამშობლოსი და თავისი ერისა.
აუცილებლად მისი ცხოვრება უნდა წაეკითხოს ყველა ქართველმა, საქართველოს მკვიდრმა და იცოდეს თუ რატომ მივაგებთ პატივს ამ ადამიანს, რომლის სახელი არამხოლოდ საქართველოში არის განდიდებული, არამედ იმ დროს მოედო მთელ საქრისტიანოს, მოედო მთელს ევროპას და მისი თაყვანისცემა აღესრულებოდა როგორც აღმოსავლეთში, ისევე დასავლეთში. და დღეს 400 წელი შესრულდა მისი მოწამეობრივი აღსასრულიდან და წამს, რომ მისი გულის ტკივილი, მისი ლოცვა თავისი ერისთვის, თავისი სამშობლოსათვის დღესაც თანამდევი არის ჩვენი გვიფარავს და მეოხია წინაშე ღვთისა. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. ალავერდის საკათედრო ტაძარში შეკრებილები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს დღესასწაულს ულოცავდნენ. დღევანდელი ეს ჩვენი არაჩვეულებრივი დღესასწაული. ჩვენი დიდმოწამე დედოფლის ქეთევანის ხსენება, რომელიც ვკრებს ყოველწლიურად 26 სექტემბერს, მაგრამ დღეს არის განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ 400 წელი არის დედოფლის მოწამეობიდან. 400 წელი ჩვენმა დედოფალმა შეგვინახა, როგორც მარილმა ხრწნილებისაგან დაიცვა თავის ქვეყანა. ღრმად გვწამს, რომ ასე იქნება, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. მისი სარწმუნოება, მისი მოწამეობა შეინახავს ჩვენს ქვეყანას და ჩვენ სერს. გილოცავთ დღესასწაულს. ყოველი ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, ულოცავს სრულიად საქართველოს. ეწეოდეს ქეთევან დედოფლის ძალი და მადლი. მნიშვნელოვანია ძალიან არამარტო ქართველებისთვის, ზოგადად ეს დღესასწაული ულოცავს სრულიად მართლმადებელ სამყაროს და განსაკუთრებით ულოცავთ ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს, ჩვენს უსაყვარლეს კათოლიკოს პატრიარქს, ჩვენს ილია მეორეს. დღევანდელ დღეს მოულოცავ მთლიანად საქართველოს და მართლმადებელ სამყაროს. წმინდა ქეთევანი იყოს მთლიანად მართლმადებელ სამყაროსთვის მაგალითით, როგორ უნდა იყოს ნამდვილი ქრისტიანი, ნამდვილი მორწმუნე ადამიანი. შეგვეწიოს მისი მადლი, გვფარავდეს თლიანად საქართველოს და თითოეულ ჩვენთაგანს. მოგილოცავთ ყველა სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, წმინდა ქეთევანი ფარავდეს ჩვენს ეპარქიას, სრულიად საქართველოს, თავისი მადლი და კალთა გადმოაფაროს და სიკეთე მისცეს ღმერთმა. მე მინდა პატრიარქს გულით და სულით მოულოცო ეს გუდიდესი დღესასწაული, დღევანდელი დღესასწაული, უსრო მხნეობა, ჯანმრთელობა, რამე თუ თითოეულ ქართველს, თითოეულ ქრისტიანს კარგად გაეცნობიერებინოს ის დიდი მადლი, ის დიდი ასე ვთქვათ, დიდი სიხარული, ის დიდი სიყვარული, რაც ჩვენს პატრიარქს აქვს ჩვენს მიმართ. ჩემი 10 შვილიშვილი პატრიარქის ნათლულები არიან და მე მინდა მადლობა მოუხადო ჩვენს უძვირფასეს, ჩვენს პატრიარქს. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს. დღეს შესრულდა 400 წელი ქეთევან დედოფლის მოწამეობრივი აღსასრულიდან და ძალიან დიდი დღესასწაულია განსაკუთრებით კახელებისთვის, ალავერდის ეპარქიისთვის და გვეხარია ამდენი სტუმარი, რომ გვესტუმრა დღეს თელავში და კახეთში. შეგახსენებთ, რომ წმინდა ქეთევან დედოფლის მოწამებრივი აღსასრულიდან 400 წელთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ერთი წელი მიეძღვნება ამ საოცარი დედოფლის ღვაწლის წარმოჩენას და ღონისძიებები გაიმართება. დღეს წმინდა ქეთევან დედოფლის მარტვილობიდან 400 წელი გავიდა. ეს თარიღი განსაკუთრებულად აღინიშნა მცხეთის მუნიციპალიტეტში, მუხრანში, წმინდანის მშობლიურ სოფელში. დღესასწაულთან დაკავშირებით მაცხოვრის აღდგომის სახელობის საკათედრო ტაძარში წირვა აღევლინა. ღვთისმსახურება წილკნისა და დუშეთის მიტროპოლიტმა ზოსიმემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღასრულა. წირვის დასრულების შემდეგ სოფელ აღდგომლიანთ კარის წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა იოანე ბეგოშველმა მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. ჩვენი ერი სიცოცხლე და მომავალი და სიკეთე არის დამყარებული ჩვენს რწმენაზე და წმინდა ქეთევანის სასვებაზე. წმინდა ქეთევანი ჩვენია ეს, ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ქართული სულია ეს და ჩვენ მისნი ვართ. ამიტომ მეტი წმენა უნდა ქონდეს და მეტი სასვება უფლისა და წმინდა დიდმოწამე ქეთევანისა. მერთმა ყველანი დაგასრო და
მრავალ ქეთევანობას და ღმერთმა ინებოს ქეთევანის ლოცვით ჩვენი ერის, ჩვენი ეკლესიის და ჩვენი სულების აღორძინება. ღმერთმა დაგლოცოს ყველა. ბავშვობიდან მოხსოვს ეს დღესასწაული, როგორ აღნიშნავდა ჩვენ სოფელში. სკოლის პერიოდში აქტიურად ვიღებდი ხოლმე მონაწილეობას, ყოველთვის იმართებოდა კონცერტები, ღონისძიებები ამ დღესთან დაკავშირებით, აღევლინებოდა წირვა. ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია ჩვენთვის, დღევანდელი დღე მუხრანელებისთვის. ულოცავ მთელ საქართველოს დღევანდელ დღეს, ქეთევანწამებული როგორც მთელი საქართველოსთვის, ასევე მუხრანისთვის განსაკუთრებულ დატვირთვას წარმოადგენს. მრავალს დაესწროს სრულიად საქართველო, დედა ღვთისა იყვეს და ქეთევანი ჩვენი მფარველი, თითოეული ჩვენქანისთვის. ქეთევანწამებულის დღე მუხრანელებისთვის განსაკუთრებულია, რადგან აქ დაიბადა, აქ გაიზარდა. დღესვე შატო მუხრანის სასახლე იკურთხა და წმინდა ქეთევან დედოფლისადმი საведრებელი პარაკლისი აღევლინა. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებლური ეკლესია და მთელი ქვეყანა აღნიშნავს 400 წელს ქეთევან დედოფლის მოღვაწეობიდან. მოგეხსენებათ, რომ ქეთევანის სამშობლო სწორედ არის სოფელი მუხრანი, აი აქედან იყო ის აშოტ მუხრან ბატონის ქალიშვილი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, ისტორიული დღე არის დღეს, რადგანაც მუხრან ბატონების სასახლე იკურთხება და ამის მონაწილე ვარ მეც და ძალიან მიხარია. ღმერთმა ჩვენი ქვეყანა დაიფაროს და დაიცვას წმინდა მოწამე დედოფალის მეუხებით. დღეს ერთგვარად ესე იგი ძალიან დიდი ტკივილის გახსენების და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი დღე საქართველოს სინამდვილეში. მე მინდა ქეთევან დედოფლის წამებიდან 400 წლის თავი მიულოცავ სრულიად საქართველოს და აიცი მინდა ვუსურო საქართველოს ძალიან დიდი ბედნიერება, წარმატება, სიმშვიდე და ეს მშვიდობით გადავიაროთ ეს ურთულესი პერიოდი, რაც ვინ გვაქვს და მე ვევედრები წმინდა დედოფალს, აი სწორედ ჩემი ლოცვა მხოლოდ ისაა, რომ საქართველოში იყოს სიმშვიდე და ბედნიერება. ბედნიერება ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქეთევან დედოფლის სასახლეში, სადაც ის დაიბადა, გაიზარდა და ცხოვრობდა და ცხოვრების უმეტესი ნაწილი გაატარა. ანუ ახლა ვიმყოფებით ივანე მუხრან ბატონის სოფლის სასახლეში, რომელიც აშენებულია 1875 წელს და რომელსაც აქვს საოცრად ბრწყინვალე წარსული, როგორც სამეურნეო, ისე კულტურულ ეკონომიკურ თვალსაზრისით. სასახლე თვითონ არის ისტორიის ნაწილი, ის ეკუთვნოდა ცნობილ ქართველ თავადს, მეცენატს, მოღვაწეს ივანე მუხრან ბატონს, რომელმაც დაანება თავი სამხედრო კარიერა, ააშენა აქ საოცარი სასახლე და განავითარა ქართული მევენახეობა, მეღვინეობა იმ დონეზე, რომ მუხრანული ღვინოები გახდა უპოპულარული და სოფლო გამოფენების ლიდერი. Ну, თუმცა შემდგომ ბედის გამოისობით სასახლემ რამდენიმე განიცადა სახეცვლილება, გადაეცა ის საუფლისწულო უწყებას, საიმპერატორო უწყებას, შემდგომ საბჭოთა პერიოდში გიგრა ბერბიჭაშვილმა მოიკალა და აქ რევკომი გახდა, აქ მცხეთის დიდი ილიას მკვლელმა. იყო სხვადასხვა დროს შაბან კომბინატი, სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის საცდელი მეურნეობის საცხოვრებელი და სხვადასხვა. თავისთავზე აიღო კომპანია შატო მუხრანმა, სააქციო საზოგადოებამ, რომელმაც ხანგრძლივი იჯარით აიღო ტერიტორია, სასახლე და მოხდა მისი რეაბილიტაცია და დღეს კომპანია შატო მუხრანი აგრძელებს ივანე მუხრან ბატონის კულტურულ და სამეურნეო მემკვიდრეობას. რაც შეეხება დღევანდელ ბრწყინვალე ღონისძიებას, ქეთევანი როგორც მთელი საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, აქ ყველაზე, არა მარტო ყველაზე დიდია, აქ ის ერთ-ერთი მასპინძელია. ჩვენ გვაქვს ტერიტორიაზე ქეთევან დედოფლის პანო, რომელიც ლისაბონში იმავე თანადროულად მე-17 საუკუნეში გააკეთეს პორტუგალელმა ბერებმა. ჩვენი ეს გასული გახლავთ ზუსტი ასლი იმ პანოსი, რომელიც ლისაბონში დაგრასას მონასტერში იმყოფება. ჩვენ ვამაყობთ მუხრან ბატონების წარსულით და სასახლეში მაქსიმალურად არიან ისინი წარმოდგენილი, მათ შორის დედოფალიც. აღსანიშნავია, რომ მუხრანში წმინდა ქეთევან დედოფლის სახელობის ტაძარი შენდება. შენებარე ტაძარი სასულიერო პირებმა დღეს მრევლთან ერთად მოილოცეს. წმინდა ქეთევან დედოფლის სახელობის ტაძრის ქტიტორია გურამ ჯავახაძე. სრულიად საქართველოს ულოცავ წმინდა დიდმოწამე ქეთევანის ხსენების დღეს მუხრანიდან, მისი მშობლიური სოფლიდან და ვიმყოფებით კიდევ ერთ მადლიან ადგილას. ეს არის ქეთევან დედოფლის სახელზე მშენებარე არაჩვეულებრივი სამნავიანი დიდი ტაძარი, რომელსაც ბატონი გურამ ჯავახაძე აშენებს და უამრავი მისი თანამდგომი მონაწილეობს ამ საქმეში. და გვინდა, რა თქმა უნდა, დავლოცოთ ისინი, მადლობა ვუთხრათ მათ ამ გარჯისათვის და ვისურვოთ
ყველასათვის, ყოველი ქართველისთვის, ჩვენი ქვეყნისათვის, რომ ქართველთა მნათობისა და დიდმოწამე ქეთევანის ხსენება არ მოკლებოდეს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს და ჩვენს დედა ეკლესიას. დღეს არის ჩვენ დიდი დედოფლის წმინდა მოწამე, დიდმოწამე ქეთევანის ხსენების დღე და შესრულდა ორმაგი თარიღია 400 წელი. ამიტომ მისმა უწმინდესობამ გამოაცხადა ეს წელი ქეთევან წამებულის ხსენების მთელი წელი იქნება აღნიშნა ამ დღესასწაულის. ჩატარდება პარაკლისები სხვადასხვა ტაძრებში. თბილისის 20 საჯარო სკოლაში ღირებულებითი განათლების კლუბები ჩამოყალიბდება. პროექტი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებითა და განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. საპილოტედ 20 სკოლა შეირჩა. ახალი პროექტის წარდგინება 25 სექტემბერს საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სტუდიაში გაიმართა. შეხვედრას საჯარო სკოლის დირექტორები ესწრებოდნენ. კლუბები შერჩეულ სკოლებში მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში ამოქმედდება. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. მან ახალი პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. შეხვედრას წარმართავდა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ღონისძიების ფარგლებში სასულიერო პირებმა და სკოლის დირექტორებმა კლუბების დაარსების სპეციფიკა და გამოწვევები განიხილეს. ასევე დაისახა გეგმა ერთობლივი თანამშრომლობისთვის. პროექტის შესახებ ისაუბრა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის არაფორმალური განათლების მხარდამჭერი პროგრამის მენეჯერმა ანი კუდუხაშვილმა. განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით ჩვენ უკვე შეგვიძლია სკოლებში ღირებულებითი განათლების კლუბებში შესვლა და მოზარდებთან ურთიერთობა. ამ ეტაპზე ჯერჯერობით 20 საპილოტე სკოლა შეირჩა, 20 მოძღვარი შეირჩა და იმედი გვაქვს, რომ ეს რაოდენობა გაიზრდება დროთა განმავლობაში და მოხდება გადამზადება სასულიერო პირების და შესაბამისად ნენელა უკვე მოთხოვნები სხვადასხვა სკოლებიდან იზრდება. მიზანი ღირებულებითი განათლების კლუბისა არის მოზართან კომუნიკაცია, ფაქტობრივად მოზარც მისცენ საშუალება სასულიერო პირებმა, რომ საკითხს, შეხედულებას სადა სხვანაირად შეხედოს, ქრისტიანული კუთხით განიხილოს, ბევრად უფრო შემწყნარებელი იყოს, ბევრად უფრო ქრისტიანული ხედვა იყოს მისი გამსაზრელი. საკუთარ თავთან კომუნიკაციაში, მოყვასთან, სხვა ადამიანთან კომუნიკაციაში, სამშობლოსთან თუ ოჯახთან ურთიერთობაში. ეს გაკვეთილები ფაქტობრივად იქნება ისეთი განწყობისა, სადაც მოზარდს გაახარებენ, გააკვირვებენ, შეამეცნებენ ძალიან ბევრ ამას, რომელიც მას დაეხმარება შემდგომში კარგი ოჯახიშვილი, კარგი მოქალაქე ქვეყნისა და კარგი ქრისტიანი იყოს. ასე რომ ეს პროცესი მადლობა ღმერთს დაიწყო და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდი მეცადინეობით, ლოცვით, შრომით ჩვენ შევძლებთ, რომ ამ გამოწვევას, რომელიც ჩვენი ქვეყნის თუ ჩვენი ერის წინაშე დგას, მოზარდებისათვის სასიკეთოდ მიეცეს დიდი დასაბამი. ჩვენ შევარჩიეთ 20 საპილოტე სკოლა, რომელშიც გაიხსნება ღირებულებითი განათლების კლუბი და კლუბის წევრები იქნებიან საბაზო საფეხურის მოსწავლეები, მათთვის რა თქმა უნდა ასევე იქმნება სასწავლო რესურსი, რომლითაც ისინი კიდევ უფრო მეტად განივითარებენ იმ ღირებულებებსა და დამოკიდებულებებს, რაც ხელს შეუწყობს პასუხისმგებლიანი მოქალაქეების ჩამოყალიბებას. კლუბის ფარგლებში, ასევე საპილოტე სკოლებში აქტიურად დაიგეგმება სპექტაკლები, წარმოდგენები, დისკუსიები, კონფერენციები. ასევე ბავშვებს თავად ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაგეგმონ და განახორციელონ სოციალური მომსახურების პროექტები და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი ჩაეყარა სწორედ ამ 20 საპილოტე სკოლის ერთმანეთთან დამეგობრებისა, პრაქტიკის გაზიარებისა და თანამშრომლობის ფარგლებში და თანამშრომლობით სწორედ აი ამ კლუბების გახორციელებას. დღევანდელ საქართველოში იმდენად რთული ვითარება გაუცხოებისა და ასე ვთქვათ ერთმანეთის მიმართ რთული დამოკიდებულების გამო, რომ აი ეს ღირებულებითი განათლება ყველაზე მნიშვნელოვან და საჭირო პროექტად მიმაჩნია დღევანდელი სკოლისთვის და ბავშვებისთვის და მასწავლებლებისთვისაც. მათი ურთიერთობა, მათი თანამშრომლობა, ერთმანეთის მიმართ კეთილგანწყობა, მადლიერება, პატივისცემა, ეს ის ღირებულებებია, რომელიც ზოგადად ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ხელს შეუწყობს
მოზარდებს შორის კეთილგანწყობის, ემპათიის, სიყვარულის, თანაგრძნობის ღირებულებების გამტკიცებას, რაც საბოლოო ჯამში მათგან შექმნის ღირსეულ საქართველოს მოქალაქეებს და ეს სამომავლოდ ძალიან წარადგება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მომავალთაობას და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ძალიან ღირსეულ და მშვიდ და მშვიდობიან ქვეყანას იმისათვის, რომ სამომავლოდ ყველაფერი კარგად იყოს ამ ქვეყანაში და ბავშვებისთვისაც იყოს ის ღირსეული მომავალი, რომელიც ჩვენს ქვეყანას ჭირდება.